აქვს. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭომ მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისის გაგრძელებას 2-3 წლის განმავლობაში ვარაუდობს და მთავრობას ეფექტური მოქმედებებისთვის ბიზნესის განვითარების საბჭოს ჩამოყალიბებას ურჩევს. მათი შეფასებით აქცენტები როგორც უცხოური კომპანიების მოზიდვის, ასევე ადგილობრივი ინვესტორების მხარდაჭერის მიმართულებით სამ სექტორზე უნდა გაკეთდეს. ესენია ფარმაცევტული, საფეიქრო, სამკერვალო და სასათბურე მეურნეობები. კონკრეტულად რაც ირჩევს ორგანიზაციამ მთავრობას მეტ განმარტებას ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივნის ზვიად ჭუმბურიძესგან მივიღებთ. ბატონ ზვიად, მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ვიდრე თქვენ შეთავაზებაზე შევჩერდებით, როგორც ვიცით, ინვესტორთა საბჭომ სხდომა უკვე გამართა. რაზე გაკეთდა ძირითადი აქცენტები? ნიკა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, უბრალოდ ჩართვისთვის. პირველ რიგში ვიტყვი, რომ კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ მეტი კომუნიკაცია საჭირო ბიზნესსა და მთავრობას შორის. აი ამ საათნახევრიან შეხვედრაზე გამოიკვეთა, ძალიან ისე მკაფიოდ გამოიკვეთა, რომ აუცილებელია იყოს მეტი ჩართულობა ბიზნესის და მეტი მონაწილეობა ბიზნესმენების აი ამ თუნდაც კრიზისული, ანტიკრიზისული გეგმის შემუშავებაში. პირდაპირ გეტყვით, იცით, მთავრობა ამუშავებს ამას 24-ში წარადგენს, მაგრამ რა პროცენტია აქ ბიზნესის მიერ შეთავაზებული საკითხების, თქვათ, რაოდენობა? ამას მე ნამდვილად ვერ გეტყვით. თუმცა ჩვენ როგორც მოქალაქეობრივი ვალი, ასევე ბიზნეს საბჭომ ჩვენი მოვალეობა შევასრულეთ, ორი პაკეტი გადავაგზავნეთ მთავრობაში, ეს გახლავთ პირველი ბიზნესის მხარდაჭერის 7 პუნქტიანი პაკეტი და გუშინ გადაუგზავნეთ პრემიერ-მინისტრს სამ სექტორზე სექტორული განვითარების პერსპექტივები. აი სწორედ ამაზე მინდა კითხოთ, როგორც უკვე თქვი, ითხოვთ ბიზნესების განვითარების საბჭოს ჩამოყალიბებას. რაზე უნდა გააკეთოს ამ საბჭომ აქცენტი, რა იქნება მისი ფუნქცია და რომელია ეს ძირითადი სექტორები, რომელთაც პირველ ეტაპზე სჭირდება მხარდაჭერა? გეტყვით, ნიკა, პირველ რიგში ეს საბჭო უნდა იყოს ძალიან ლიმიტირებული წევრები. დაახლოებით მაქსიმუმ უნდა იყოს 8 დავარქვათ ომბუდსმენის ჩათვლით 8 სამთავრობო წარმომადგენელი, გულისხმობ მინისტრებს და თავისთავად პრემიერ-მინისტრს, აუცილებლად 3 არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც კარგი გაგებით ერთგვარი მონიტორინგის და დავარქვათ ასე თანამშრომლობის ფორმატში მისიას შეასრულებენ, აი ამ დადებით მისიას შეასრულებენ ამ საბჭოში და საბჭოს უნდა გქონდეს გათვლილი 2-წლიანი სამოქმედო გეგმა. აი ამ ურთულეს ვითარებაში, რომელიც ჩვენ დღეს კიდევ ვერ ვგრძნობთ, ნიკა, ეს იქნება დაახლოებით ალბათ სექტემბრიდან ნახავთ ჩვენ ურთულეს მომენტებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი დარჩა უმუშევარი, დახურული ბიზნესების ამუშავება არის ძალიან რთული, ამიტომ ამ საბჭოს უნდა გქონდეს კონკრეტული 2-წლიანი დავარქვათ აი ესეთი მოცემულობა, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოს ბიზნესის მხარდაჭერას და განვითარებას. კონკრეტულად და ყველა თემაში უნდა იყვნენ ჩართულები. ეს არის კოორდინაცია და რაც მთავარია, ამ საბჭოში უნდა გადმოვიდეს COVID-19-ის საფინანსო ფონდი. და ვფიქრობ, ყველა ის დონორი, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება გრანტების, სხვადასხვა დონაციების სახით, ეს თანხაც უნდა აკუმულირებული იყოს სწორედ COVID-19-ის ფონდში, რომელსაც გააკონტროლებს ბიზნეს განვითარების საბჭო. აი ესეთი ტიპის კოორდინაციის შემთხვევაში გვაქვს შანსები, რომ მართლა გამოვზვრეთ ამ სიტუაციიდან და უბრალოდ მივიღოთ მინიმალური დავარქვათ ესე ფინანსური და ბატონ ზვიად, 3 ძირითადი სექტორი გაქვთ გამოყოფილი: ფარმაცევტული, საფეიქრო, სამკერვალო და სასათბურე მეურნეობები. საბჭოს ფარგლებში როგორ ხედავთ ამ 3 სექტორის განვითარებას? რა უნდა გაკეთდეს? აი, პირველ რიგში ჩვენ შევარჩიეთ ის სექტორები, რა თქმა უნდა, ჩვენ ბიზნესთან, ბიზნეს პარტნიორებთან, ჩვენ წევრებთან, საბჭოს წევრებთან კომუნიკაციაში, თუ რა სექტორში შეიძლება ჩვენ განვაცხადოთ ერთგვარი დავარქვათ აი ესეთი ჩვენი სურვილი თანამშრომლობის უცხოელ პარტნიორებთან. პირდაპირ გეტყვით, გამოწვევებიდან გამომდინარე, აუცილებელია ფარმაცევტული სექტორი, რომელიც ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მინიმალური წარმოება მაინც შეიქმნას საქართველოში, რაც ადგილობრივ ამ შემთხვევაში ბაზარს დააკმაყოფილებს და საერთო ჯამში ეს იქნება ძალიან საინტერესო უცხოელ პარტნიორებთან, დიდ ფარმაცევტულ მოთამაშეებთან, აი ესეთი თანამშრომლობა, ვინაიდან პროცესი, რომელიც დაიწყო, დავარქვათ ესე, ჩინეთიდან საწარმოების გადმოტანის სურვილის ეს გაგრძელდება საკმაოდ კარგახანი და შესაძლებელია სწორედ აი ამ პროცესში ჩვენი ნიშა დავიკავოთ. მეორე გახლავთ აგრეთვე აღნიშნავ მოკლედ თუ შეიძლება.
ეს არის ასევე სასათბურე მეურნეობების განვითარება. აქ შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენი პარტნიორები, ამ შემთხვევაში ჰოლანდიელები, ვინაიდან მათ უდიდესი გამოცდილება აქვს და ესეც განვითარებადი საკითხია. რა თქმა უნდა, გრანტების გამოყენებით. ყველა იმ ბიზნესმა, რომელიც ამ საქმეს ხელს მოკიდებს, უნდა მიიღოს გრანტი და უნდა კონდეს სასტარტო დასაწყისი საშუალება ბიზნესის განვითარებას. დიდი მადლობა. და სამკვირვალო საფეიქრო, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, თქვათ, ეს სექტორის რო განმავითაროთ. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი ზვიად ჭუმბურიძე პასუხობდა. საქართველოში წარმოებული სამედიცინო